TikTok ინგლისურის მასწავლებლების შეცდომები, ნაწილი 1. Bow, bow. ნუ, მცდელობა კარგია, მაგრამ ვნახოთ მეორე მასწავლებელი ანა სწორად იტყვის თუ არა. Bow, bow. არა, სამწუხაროდ ანა მათ სწორად ვერ თქვა. Bow არის მშვილდი, მაგრამ დახრა გამოითქმის როგორც bow. ამიტომ არ უნდა ავუროთ ეს ორი ერთმანეთში. Bow, bow. Crumble up. არა, ეს შეცდომაა. ეხლა ვნახოთ მასწავლებელი ვიკი თუ შეძლებს სწორად თქმას. Crumble up. არა, სწორი სიტყვა არის crumple, ასო ფ-ით და არა crumble. იმიტომ რომ crumple, ასო ფ-ით, ეს არის დაკუჭვა. ხოლო crumble, b, ასოთი, ეს არის დაქუცმაცება, დანაწევრება, დაფშვნა. არ ავურიოთ ერთმანეთში. Crumpleដაკუჭვა, crumble დაქუცმაცება, დაფშვნა. You and me. And me. You and I. არა, ზოგ შემთხვევაში you and me-ც რა თქმა უნდა სწორია. მაგალითად, როდესაც ვიძახი you and I are a great couple. მე და შენ ვართ საოცარი წყვილი. ამ შემთხვევაში you and I სწორია. მაგრამ როდესაც ვიტყვი between you and me, ჩემსა და შენს შორის, აქ რა თქმა უნდა you and me სწორია. ამიტომ დავუკვირდეთ კონტექსტს და ფრთხილად ვიყოთ არაგვერიოს. აი, ხო ხედავთ ზოგჯერ მასწავლებლებიც უშვებენ შეცდომებს, მაგრამ არა უშავს ხდება ხოლმე.